ხდებიან ახალგაზრდები დღეს ამავე დღის ვალენსიის დასახლებაში, სადაც მიმდინარეობს ეროვნების საკონფერენციო შენობის მშენებლობა. ამჟამად აშენებულია სამი კორპუსი. თითოეულ კორპუსში უნდა შეასახლოს 25 ოჯახამდე. შევხვდით ასევე თანამშრომლებს და მომუშავე პირებს ადგილზევე. მათ დან იყო ძალიან ცუდი დამოკიდებულება ძამი და საუბრობენ იმაზე, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები არ უნდა აღსებობენ საერთოდ, რაც არის ძალიან ცუდი დამოკიდებულება და ძალიან საწუხარო ფაქტი, თუმცა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ შევხვდით მოსახლეობას, რომლებიც საუბრობენ იმაზე, რომ აქვს კანალიზაციის პრობლემა და არის მზის პრობლემა სამწუხაროდ, და ამაში ალბათ თითოეული მათგანი დაგვერთვება, რადგანაც ჩვენ გავისაუბრეთ აქ ცხოვრებ პირებს და ეს პრობლემები სამწუხაროდ დგას ეს დღის წესებში ამ კონკრეტულ დასახლებაში ვაზიანში. ასევე ჩვენ დავიწყებთ უკვე სხვადასხვა მშენებარე ადგილებში მისვლას და მოვითხოვთ, რომ დასებული იქნას არასამთავრობო ორგანიზაციები მონიტორინგისთვის მშენებლობებზე.